17 დეკემბერს რუსთავის თეატრში ყოველასათვის საყვარელი ქართველი ქალი პოეტის ანა კალანდაძის 90 წლის იუბილეა აღნიშნა. უფრო დაწერილებით ამ საღამოს შესახებ სოფო ჩოჩიშვილი გიამბობთ. მე ვიგონებ ჩაღლან თულ ღობეს, სერებს თოვლიანს, ხმობდა ქათამი გურიის სოფელს, წებდა თოლია, იდგა ბერმუხა ხამის მთელარი, თოვში ნაბდითა, თილით მისდევდა სერებს მწევარი, ნაკულებს ნადირთა. ქართული პოეზიის დედოფლად წოდებული ანა კალანდაძის ლექსებს დღის არამხოლოდ პოეზიის მოყვარულები და ცნობილი ხელოვანები, არამედ მისი ოჯახის უმცროსი წევრი, მისივე მოსახელე, 6 წლის ანა სიამაყით კითხულობს. 2000-ზე მეტი პოეტური კრებულის ავტორს დიდი სიყვარულის ნიშნად სახელით მოიხსენიებთ. მისი პატივით რჩეულთა შორის რამდენიმე ერგო. პირველი ლექსი მან 11 წლისან დაწერა, უკანასკნელი კი 80 გადაცილებულმა. მისმა დიდმა ნიჭმა და განსაკუთრებულმა პოეტურმა შთაგონებამ პირველი ლექსებითვე დაა ყვა ქართველი მკითხველი ანეს პიროვნულ თვისებებზე დღესაც საუბრობენ. მე ბედნიერი ვარ, რომ მქონდა პატივი, რომ პირადად ვიცნობდი ანა კალანდაძეს, ამ მართლაც საოცარ არსებას, აი ამ უფაქიზეს სულს, როგორც ამბობდნენ დღესაც ამ საღამოზე არაერთხელ ახსენეს. და ეს რაღაცა საოცარი ადამიანი იყო, ვინც მას პირადად იცნობდა, ყველა და მეთანხმება, რომ შეიძლება ერთი წუთი ქონოდა მხოლოდ მასთან ურთიერთობა, მაგრამ ის ერთი წუთი ბევრ საათებს და დღეებს და საუკუნეებს, წლები შეიძლება აგინაზღაუროს იმ ერთი წუთის მოგონებამ. რაღაც საოცარ სითბოდა, უდიდესი ენერგია მოდიოდა, რაღაცა დადებითი ენერგია აი ამ ჩუმი და მორიდებული და მოგრძალებული ქალბატონისგან. და ანას ლექსებში უფრო მეტი დუმილია ვიდრე სიტყვები. იმ სიტყვების მიღმა იმდენი რამეა, რომელსაც სიტყვები ვეღარ იტევს და ანა ჩუმდება. აი პაუზები არის ის დუმილი სიტყვების მიღმა, რაც არის, ეს არის ნამდვილი ანა კალანდაძე და ყოჩახ იმას, ვინც ამ დუმილს ამოიკითხავს. ანა 1924 წლის 15 დეკემბერს სოფელ ხიდისთავში დაიბადა. 1946 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტი დაამთავრა. მას პოეტური მოწოდებისთვის არც მაშინ უღალატია, როცა 1952 წელს საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ენათმეცნიერების ინსტიტუტში დაიწყო მუშაობა. შემდგომში უდიდესი დამსახურებისთვის ქართული კულტურის წინაშე აკადემიკოსად იქნა არჩეული. მასზე გადაეცა ღირსების ორდენი, ქართული პოეზიის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილის დიდი საზოგადოებრივი ღვაწლისა და მოქალაქეობრივი თავდადებისთვის. ასევე მიღებული აქვს ქართველ მწერალთათვის განკუთვნილი უმაღლესი ჯილდოები, გალაქტიონ ტაბიძის სახელობის პრემიისა და შოთა რუსთაველის სახელობის პრემიის ლაურეატის წოდებები. ის ვანა დიდია და შეუდარებელია და საქართველოს სიამაყეა გასაგებია. თითოეული ლექსი, რომელიც მოვიდის მკითხველამდე, აი საოცარია, ქართულია, სუფთაა, ნამდვილია, მაგრამ არა ცნობაში შედარებით. ერთ-ერთ სტოპს მოვიყანდი მაგალითად. შენ გაგითეთრ და წვევი მას უკან, ძვირფას კაბას კი ერთი ღერო შერჩა სუსამრის. როკვიდნენ წილნი ვიდგედები ისფერ, პაში ბწყინვა კანდელცა გავდა ბწყინვას ვარსკვლავთ მირია. 17 დეკემბერს რუსთაველის თეატრში ანა კალანდაძის დაბადებიდან 90 წლისადმი მიძღვნილი საღამო გამართა. ასევე გამართა სპეციალურად დამთხისათვის დაბეჭდილი წიგნების პრეზენტაცია. დღეს აქ იმართება იუბილე ჩვენი პოეზიის დედოფლის ანა კალანდაძის. ქალბატონი ანა ნახევარ საუკუნეზე მეტხანს მუშაობდა არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტში. აი ამ ღონისძიებას მართავს ეს ინსტიტუტი საქართველოს მეცნიერებათა აკადემიასთან ერთად. ჩვენ გამოუშვით ორი წიგნი. ერთი არის ანას ლექსები, წიგს ქვია ანა, არის 500 ლექსი. მეორე არის ანას, ასეთ სათაურით, წიგნი, სადაც არის მოთავსებული წერილები ანას პოეზიის შესახებ. ღონისძიებაზე ანას ლექსებზე შექმნილი სიმღერები თეატრის, კინოსა და ესტრადის მსახიობებმა შეასრულეს. Allah so sumasa padu
ჩემი ოჯახის სიხარული და ბედნიერება კი არ არის, მთელი საქართველოს, მთელი ქართველი ხალხისთვის გასახარია. აი ეს ამბავი რაც დღეს ხდება. ანა ყოველთვის განებივრებული იყო ხალხის სიყვარულით და პატივისცემით და სიკვდილის მერე რომ გაიხსენებენ, ეს კიდე ჩვენთვის, მისი ოჯახის წევრებისთვის ორმაგად სასიხარულოა და ბედნიერებაა. მისი შთამომავლებისთვის და ყველასთვის. ანას დაბადების დღე მთელი საქართველოს დღესასწაულია. იმ ძალიან მცირერიცხოვან პოეტარიც მიეკუთვნება ანა კალანდაძე, რომლებმაც ზუსტად შეძრეს ქართული სულის გამოხატვა პოეზიაში. არა მარტო ქართული სულის, მან შეძლო მსოფლიო სულის გამოხატვა ამავე დროს. და ის შეძლო ისე, როგორც არავინ. ეს შეძლო სრულიად ახლებური პოეტური მეტყველები, პოეტური ხერხები, ენით, ისეთი ადამიანის წასულა აქაური საქართველოდან, როგორც ანა ყვალის დატოვების გარეშე არ ჩაივლის ხოლმე. ანა კალანდაძე 2008 წლის 11 მარტს 84 წლის ასაკში გარდაიცვალა. ეხლა უცებ გამახსენდა ბოლო წუთები, როდესაც მისი ცხედარი სამების ტაძარში ესვენა და ჩვენ და სამწუხარო ძალიან ცოტა ადამიანი დაესწრო მის დაკრძალვას, მაგრამ იყო ქარი, ძალიან ცუდი ამინდი და როდესაც ტაძრის კარი გაიღო, რომ ანას ცხედარი გამოესვენებინათ ტაძრიდან, უცებ ამ ქარმა, საშინელმა ქარმა ფოთლები შემოყარა ტაძარში. შემოყარა ფოთლები და ანას სუდარა აფრიალა და მე გამახსენდა ეს ლექსი, რომ ფოთლები წაღმა შემომაყარე და მოსწდნენ და გაფრინდნენ ფოთლები. აი ეს იყო საოცარი, თითქოს აი მისტიური რაღაცა წუთები, როდესაც ანა კალანდაძე მთელი თავისი არსებით, სხეულით, სულით აი რაღაცა სადღაცა მიდიოდა, ეს უზარმაზარი ენერგია თუ რაღაცა დატრიალდა იმ წუთას აი ამ ტაძარში. ეს მე აი ცხადად შევიგრძენი და დიდება მის სულს და დიდება მის ნაკვალებს, რომელიც მათ თვითონ ჩვენგანში დატოვა. შენ ისე ღრმახარ ქართულოცაო, შენ ისე ღრმახარ, სამკვიდრო შენს ქვეშ მტრად შემოსულმა ვერავინახა, ვერცა ოსმალომ, ვერცა მონღოლმა და ვერცა სპარსმა, შენი დიდების მომღერალია ოშკი და ზარზმა, ბებერო ტაო, შენ ისე ღრმახარ, ისე ფაქიზი ქართულოცაო.